საღამო მშვიდობისა, ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2431 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 153,880 ლარს. გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 23,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დროა ავამუშავოთ ჩვენ ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველა, ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და ასევე მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 2 მილიონ ლარზე მეტი. ამისათვის უნდა იწვიოთ ჩვენ საიტს loto.g და შეიძინოთ ტირაჟიანი ლოტო 642-ის ბილეთები, რადგან სულ რაღაც 1 საათში გაიმართება ლოტო 642-ის გათამაშება და ახლა კი პირველი ბურთის ჯერია და ეს არის 2. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მოქვს ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე მეორე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 28. 2 და 28, ორი ბურთი უკვე გამოავლინა ჩვენმა ლოტოტრონმა, დაველოდოთ მესამე ბურთსაც. მესამე ბურთიც გზაშია და ეს არის 10. 2, 28 და 10. სამი ბურთი უკვე ცნობილია, კიდევ ერთხელ გადავიმეორებ. 2, 28, 10, მეოთხე ბურთის ჯერია და ეს არის 15, რომელიც საკმაოდ კარგად აქტიურობს ამ ბოლო დროს. 2, 28, 10 და 15. აჰა. ოქროს ბურთიც გამოჩნდა, ძვირფასო მაყურებლებო, და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 153,880 ლარი. როგორ უხდება ოქროს ბურთი დღევანდელ კომბინაციას? კიდევ ერთხელ გადავიმეორებ. 2, 28, 10, 15 ოქროს ბურთი და მეექვსე ბურთი და მეხუთე რიცხვი არის 23. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 2, შემდეგ 28, 10, 15, 23 და ოქროს ბურთი. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2431 გათამაშების კომბინაცია. იმედი მოქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი გახდეთ უმაღლესი საპრიზო კატეგორიის მოგებული. კონკრეტულად აი ამ თანხის თამაშდება 153,880 ლარი და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2431 ტირაჟი ყველაზე ეყრდნობიანი და მომგებიანი. მაშ ასე ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 804-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში ყავს ორი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 190 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით. ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ გიგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.